ბათუმში საავტორო კინოს საერთაშორისო ფესტივალი დაიწყო. ბიაფი მე-17-ით ტარდება. კინოფესტივალზე წელს უკრაინის თემატიკა იქნება აქტუალური. ასევე დაგეგმილია ორი ახალი ქართული ფილმის პრემიერა. წარმოდგენილი იქნება მხატვრული, დოკუმენტური და მოკლემეტრაჟიანი ფილმები. მათგან რჩეულებს საერთაშორისო ჟიური გამოავლენს, რომლის თავმჯდომარეც პოლონელი ლეხ მაიევსკი იქნება. ჟიურის წევრები კი კარმენ გრეილა შახალვაში, ნინო ბასილია და გელა ბაბლუანი. რაც შეეხება მოკლემეტრაჟიანი საკონკურსო ფილმების ჟიურის, ასეთია: ზურაბ ცინცხელაძე, ილიანა სტალკულესკუ და თორნიკე გოგრიჭიანი. შეგახსენებთ, ბიაფის ისტორიაში წელს პირველი შემთხვევაა, როცა ფესტივალის მხარდამჭერების სიას გამოაკლდა ყველა სამთავრობო სტრუქტურა: საქართველოს კულტურის სამინისტრო, საქართველოს ეროვნული კინოცენტრი, აჭარის კულტურის სამინისტრო და ბათუმის მერია. წელს ბათუმი ტრადიციულად მასპინძლობს ბიაფის კინოფესტივალს. მიუხედავად იმ არსებული სიტუაციისა და სირთულეებისა, ბიაფი მაინც ტარდება. ჩვენ შევძლებთ გარკვეული რაღაც რესურსების მობილიზება, ჩვენი მეგობრების, პარტნიორების დახმარებით და ასევე რაც თავარია იმ კამპანიის მეშვეობით, რომლის ასე ვთქვათ ჰეშტეგი, ესეთი ჰეშტეგი აღირჩიეთ, ერთად ჩავადაროთ ბიაფი. იმიტომ რომ ეს ფესტივალი არ არის მართლაც ჩვენი, მე, ჩემი და გიორგის ფესტივალი, ვფიქრობ, რომ ეს ქალაქის ფესტივალია და ყველა იმ ადამიანების, ვისაც კინო უყვარს, ვისაც ბათუმი და ეს ფესტივალი უყვარს და ამ აუდიტორიის ჩართულობით ეს და პარტნიორების ჩართულობით ეს ყველაფერი მაინც შედგა. დღევანდელი ფესტივალი რაღაც ძალიან უცნაური წინააღმდეგობები დაიწყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ შევძელით თამაში ლომის პირველი მიუძღვის საზოგადოებას, რომელმაც ფინანსურად, მორალურად ფერდა დაუდგა ბათუმის საავტორო კინოს საერთაშორისო ფესტივალს და აი რეზულტატებს მივიღეთ. ხედავთ, საკმაოდ ბევრი ადამიანია დაინტერესებული ამ ფესტივალით და საკმაოდ საინტერესო პროგრამა გვაქვს.